წარმოიდგინე რამდენი სანაყოფე გვირდი პოტენციური გვაქვს დაკარგული რა. ამას უნდა მოჭრა. ერთი ძირითადი წრით უკვე თავისუფალია. ახლა ვიმყოფებით შეპესე ბაოს ნუშის ბაღში. ბაღი არის 3 წლის. სამივე წლის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობთ კომპანია იოტო აგროსთან. თორნიკე ყველა ოპერაციაში არის აქტიურად ჩართული. ეს იქნება სასუქები, პესტიციდები თუ ნებისმიერი აგროოპერაცია. აი ეგ შეგიძლია დატოვო. კი ბატონო. აი ეს წოტი არის ძალიან ცუდად წასული. აი ახლა მიმდინარეობს სხვლა ფორმირების პროცესი, რაშიც თორნიკე არის ჩართული და აძლევს მითითებებს ჩვენს მსხვლელებს. ეს იქნება ამესამები რა. 2 5 5. მესამე წლის თავზე ავიღეთ უხვი მოსავალი, რომელმაც გადააჭარბა მოლოდინებს. ამას სანაყოფი გვირდები აქვს რა. მაგიტომაც ღირს რა, დაისხამს, დაიწევს, მერე მოვჭრით რა. მინდა მადლობა გადავუხადო თორნიკეს. ნებისმიერ დროს მზად არის დამეხმაროს, კონსულტაცია გამიწიოს, ჩამოვიდეს, დაათვალიეროს და ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება. ყველა ფერმერს ვუსურვებ უხ მოსავალს და ვურჩევდი, რომ იოტო აგროსთან ეთანამშრომლა.